საერთაშორისო საზოგადოება არჩილ ტატუნაშვილის სიკვდილს გამოეხმაურა. გავრცელებულ განცხადებებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი და ევროკავშირიც შეშფოთებულები არიან. მხარს უჭერენ მომხდარის გამოძიებას და მოითხოვენ, რომ ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო მთავრობამ მისცეს საშუალება საქართველოს ორმოქალაქეს შეუფერხებლად გადმოვიდნენ თბილისის მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე. ევროპარლამენტის დეპუტატი ანა გომესი კი მომხდარს ტვიტერზე გამოეხმაურა და რუსეთს მოუწოდა შეწყვიტოს ოკუპაცია. საერთაშორისო საზოგადოების გააქტიურებას Facebook მომხმარებლების შეფასებებით მოჰყვა. კომენტარებში წერდნენ, რომ მათ შეშფოთების მეტი არაფერი იციან, ამას კი შედეგი არ მოაქვს. ამბობდნენ, რომ თუ კი რუსეთი პირდაპირ საომარი მოქმედებების დაწყებას გადაწყვეტს, შეშფოთებული დასავლეთი ვერ გვიშველის. ზოგიც მადლიერია და ამბობს, რომ 2008 წელს რუსეთის ომის დროს ამერიკა და ევროპა მხარში გვედგა და მათი მხარდაჭერა ახლაც მნიშვნელოვანია. Facebook მომხმარებლების ნაწილის აზრით კი საკუთარ თავს თავადვე უნდა მივხედოთ. Facebook-ზე საუბრის კიდევ ერთი თემა ამერიკასა და რუსეთს ეხება. ვაშინგტონში ქუჩის იმონაკვეთს, რომელზეც რუსეთის საელჩო მდებარეობს, მოკლული რუსი ოპოზიციონერის ბორის ნემცოვის სახელი მიენიჭა. კომენტარებში ძირითადად კმაყოფილებას გამოთქვამდნენ. წერდნენ, რომ რუსეთს ამით დისკომფორტი შეექმნება. ზოგიც რუსი ოპოზიციონერი კარამურზას გამოსვლას გამოეხმაურა, სადაც ამბობს, რომ ბორის ნემცოვი გახდა სახე განსხვავებული რუსეთის და არა იმ რუსეთის, რომელსაც დღევანდელი რეჟიმი წარმოადგენს. კომენტარებში წერდნენ, რომ ეს ილუზია და საქართველოსთვის არ არსებობს სხვა რუსეთი. რუსეთის მთავრობაში მოსული თუნდაც სხვა მართველი, იგივე პოლიტიკას გაატარებსო. ასეთი იყო ამ კვირის მიმოხილვა, მე კი გემშვიდობებით.